ძლიერი ქარის გამო ხუთსართულიანი კორპუსის გადახდილი სახურავის ქვეშაა მოქცეული მანქანები ქუთაისში, ჩახერგილია სადარბაზო. 50 ოჯახი ელექტროენერგიის, წყლისა და ბუნებრივი აირის გარეშეა დარჩენილი. ქუთაისში ხუნდაძის ქუჩის 63-ში მცხოვრები მოქალაქეები შველას ითხოვენ. ადგილზე იმყოფებოდა ქუთაისის მერი, მოსახლეობას განუმარტეს, რომ სალიკვიდაციო სამუშაოები ამინდის გაუმჯობესების შემდეგ დაიწყება. ეკაფ ხაკაძე შემოგვიერთდება ბოლო ცნობებით. ლუკა, კორპუსის სახურავის ქვეშ ჩამარხული მინიმუმ 5 ავტომანქანა, ჩახერგილი სადარბაზოები, მთელს კორპუსში ჩამსხვრეული მინები, გათიშული ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი, სავარაუდოდ სწორედ ასე შეხვდებიან დღეს ძველით ახალ წელს ხუნდაძის 63 კორპუსში. საქმე ისაა, რომ გვერდით კორპუსის სახურავი ძლიერი ქარის გამო გადმოვარდა და დაეცა გვერდით სწორედ აი ამ კორპუსს. ადგილზე გუშინ იმყოფებოდა ქალაქის მერი, ამიტომ დაზარალებულები ხელისუფლებას უყურადღებობაში არ ადანაშაულებენ. ისინი ხელისუფლებას ამ შემთხვევაში ადანაშაულებენ უმოქმედობაში, რადგანაც მათ განომარტეს, რომ შეძლებენ მათ დახმარებას სწორედ მათ შემდეგ, რაც ქარი ჩადგება, ან ადგილს უხეშად მოასუფთავებენ ტრაქტორით. ჩვენს მოსვლის შემდეგ აქ მოვიდა პოლიცია და შემოსაზღვრა ეს ადგილი ყვითელი ლენტით, აქვე იმყოფებიან ენერგო პროჯორჯიას წარმომადგენლები. გაზიც არაა, წყალიც არაა, დენიც არაა, არა გასაკეთებელია და თუ არ გამეიტანენ ნეგი, ვერ იმუშეებენ და დაშლა უნდა ამას. ტრაქტორს მოვიყვანთო და უხეშად გამოვწევთო. რაფერ უნდა გამოწიო უხეშად, ეგი? რატო უნდა გამოწიო? ისედაც დაზარალებულია ხალხი და ვარესად აფუჭებ საქმეს. ამინდი გამოსტორდებაო და გავაკეთებთო მერეო და ახლა საგაგებოა, მე ახლა მიჭირდა, ეგი? თუ არა ამინდი თუ გამევიდა და ეგი, მერე ყველა ქიმი იქ იმუშევებს ნორმალურად. მოიდა მერი გუშინ და არანთელი არ გაუკეთა, გადაიღო სურათები და წავიდა. ჩვენ რა ვქნათ? არც წყალი, არც გაზი, არც არაფერი არ აგვაქვს. მშიერ წყურვალი ამორჯანდით, ზევით დანტროულია ყველაფერი. ხომ და მეექცია ყურადღება, ხო ხედავ, ეგერ აფერა დანტროული ყველაფერი. მივიდა იმასთან თუ რა? ჩვენ ავირჩიეთ, მაგრამ შევცდით, რომ ავირჩიეთ. ალბათ ასე იყო, ღამის 3-დან 4 საათამდე მოხდა ყველაფერი. ძლიერი გრუხუნის ხმა გავიგონეთ და წინა კორპუს გადაძვრა სახურავი და აი იქაც დააზიანა და რასაც ხედავთ ქვევით მანქანები არის მოტნეული შიგნით იმწუჩივე. რო თქვა, რომ არ მოვიდნენ თქვა, ამას ვერ ვიტყვი. ქალაქის მერიც იყო მოსული, მუნიციპალიტეტიდან ყველა იყო მოსული, ენერგოც იყო მოსული, გაზისადენი გაზიც დაზიანდა, იყვნენ მოსული გუშინს მერე, მაგრამ ასე განგვიმარტეს, რომ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, სანამ ქარი არ ჩადგება, იმიტომ რომ ქვეშ მანქანებია მოქცეული და ისინი დაზიანდებაო. 63 კორპუსის მოვინადრეები სინოპტიკოსების იმედად არიან დარჩენილი. სავარაუდოდ მთავარი სურვილი ძველით ახალ წელს იქნება ამინდის გაუმჯობესება. მთლიანად იმერეთში ძლიერი ქარის გამო 500-მდე შენობა დარჩენილია სახურავის გარეშე, ათასობით ადამიანი დარჩენილია ელექტროენერგიის გარეშე.